Nika Melias Girau Gadahtilia, Urmuciatasi Lari, Europulma Pondma, Democratis Twis Gamogo, Eurocausuris, Armomadgan Loba, Sakartoloshi, Ganscha de Basalceleb, Sada Tarnish Nuliarum, Girau Stanha, Dresaris Gadahtili, Helisuplebaski, Arnish Nuli Tanha, Ahal Gazarda, Eurista Associatiam Gadassa. დღეს გადახდილი იყო 40000 ლარის ოდენობის გირაობატონი მელიას წინასწარი პატიმრობიდან გასათავისუფლებლად, რაც 2021 წლის 9 აპრილს ევროკავშირის მედიაციით მიღებული შეთანხმების კონტექსტში პოლიტიკური პარტიების მიერ მიღწეულ ურთიერთგაგებას მოყვა. გულითად მადლობას ვუხდით ორ დამოუკიდებელ ორგანიზაციას, რომელიც დათანხმდა ამ პროცესში მნიშვნელოვანი მხარდაჭერის გაწევაზე ევროპულ ფონდს დემოკრატიისთვის, რომელმაც თანხა გამოყო და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, რომელმაც აღნიშნული თანხა ხელისუფლებას გადასცა. Ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რომელიც საქართველოში პოლიტიკური კრიზისის დასრულებისა და 19 აპრილის შეთანხმების შესრულების მიზნით გადაიდგა. Გვაქვს მოლოდინი, რომ ეს ნაბიჯი მეტად შეუწყობს ხელს პარლამენტის ყველა არჩეულ წევრს, რომ შეთანხმებას შეუერთდნენ და მის განხორციელებაში წვლილი შეიტანონ. Საქართველოს მისი მოქალაქეების, ევროკავშირის, საქართველოს ურთიერთობებისა და საქართველოს ევროატლანტიკური მომავლის ინტერესებიდან გამომდინარე. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია განმარტავს, რატომ მოხდა ორგანიზაციის ჩართვა საჭირო ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ნიკა მელიას გირაოს თანხის გადახდისას და სად ჩარიცხა თანხა დამოუკიდებელმა ევროპულმა ფონდმა. Როგორც ნიკა სიმონიშვილი ამბობს, საია პროცესში მონაწილეობას იმიტომ დათანხმდა, რომ ორგანიზაცია ევროპული ფონდი დემოკრატიისთვის ხელმძღვანელის შეფასებით დღეს საქართველო მნიშვნელოვან პოლიტიკურ კრიზისშია. Სიტუაციის ესკალაცია გამოიწვია სწორედაც ნიკა მელიას მიმართ პატიმრობის გამოყენებამ და დაპატიმრების ფაქტმა. Სამწუხაროა, რომ აი ამ ფაქტის შემდეგ ჩვენ დავდექით ისეთი მოცემულობის წინაშე, რომ საჭირო გახდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ჩართვა აი ამ პროცესში და მათი მონაწილეობით სიტუაციის განმუხტვა. Და მაშინ, როდესაც ჩვენ იმ ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებას მივახციეთ, რაც რამდენიმე დღის წინ 19 აპრილს შედგა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო, რომ მედიატორს თავისი მედიატორის ჩვენ დავხმარებოდით იმაში, რომ ეს შეთანხმება სრულად და კარგად იმპლემენტირებულიყო. გირაოს თანხის გადახდის შემდეგ ნიკა მელიას გათავისუფლებისთვის პროცედურული საკითხები დარჩა. ადვოკატის განცხადებით, პროკურატურამ სასამართლოს უნდა მიმართოს მელიას მიმართ შეფარდებული აღკვეთი ღონისძიების შეცვლის ან გაუქმების შუამდგომლობით, რის შემდეგაც მელიას გათავისუფლება მოხდება. საგამოძიებო უწყებაში განმარტავენ, რომ სასამართლოს თანხის გადარიცხვის ოფიციალური დოკუმენტის წარდგენის შემდეგ მიმართავენ. Დადასტურებულია ინფორმაცია, რომ ევროკავშირის მიერ იქნა გადმორიცხული თანხა, თუმცა ერთმნიშვნელოვნად შემიძლია გითხრათ, რომ არც ნიკა მელი, არც ჩვენ მისი ადვოკატები აღნიშნულ პროცედურაში, ანუ ხელისუფლებასა და ევროკავშირის და პროკურატურას შორის მიმდინარე მოლაპარაკებებში არ ყოფილვართ ჩართული. შესაბამისად, ჩვენთვის აბსოლუტურად უცნობია დეტალები და რაც შეეხება პროცედურებს, ხო, ნუ პროცედურა არის, როგორც აქამდე არაერთხელ აღვნიშნავს, ხელისუფლების ხელში პროკურატურა უნდა მიმართოს სასამართლოს, მოითხოვოს ნიკა მელიას მიმართ აღკვეთის ღონისძიების გაუქმება ან შეცვლა. ნიკა მელია ტოვებს საჯარაღოების დაწესებულებას. აი, ეს არის პროცედურა სამართლებრივი. თუმცა როდის გააკეთებს ამას ხელისუფლება, ეს უკვე მათზე არის ამოკიდებული. Ახლა მთელი ოპოზიციური სპექტრი სწორედ პროკურატურის ნაბიჯს ელოდება. Ამბობენ, რომ ევროკავშირმა გირაოს გადახდით ოფიციალურად თქვა, რომ ქართულ ოცნებას პოლიტიკური პატიმრები ყავს. შარმიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი ოპოზიცია იმედოვნებს, რომ მელიას გათავისუფლების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო მუშაობას შეუერთდება. ევროპული საქართველო კი პოზიციას არ იცვლის. გიგაბოკერიას განმარტებით, პარტია შეთანხმების დოკუმენტს არცერთ შემთხვევაში არ შეუერთდება. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, ევროკავშირის მხრიდან ასეთი ნაბიჯი. ეს არის მაღალი პოლიტიკური სოლიდარობის და მორალური ღირსების აქტი და ჩვენ მადლობას უცხადებთ ყველა იმ ადამიანს, ვინც გადადგა ასეთი ნაბიჯი. მიგვაჩნია, რომ სრულად დადასტურდა ის, რომ ნიკა მელიას არავითარი ბრალი, არავითარი კრიმინალი არ ჰქონდა და ის იყო ქართული ოცნების პოლიტიკური პატიმარი. გადაწყვეტილება გირაოს გადახდის შესახებ მიღებული იყო ისე, რომ ნიკა მელიამ თვითონ უშუალოდ ტელევიზიით გაიგო ამის თაობაზე. ასე რომ ყოველგვარი ინსინუაციები მასთან დაკავშირებით, რომ ნიკა მელია დათანხმდა გირაოს ან მისი ინიციატივა იყო ეს გირაო, არის ყოველგვარ არსმოქმედი. ხელისუფლებას ყველა შემთხვევაში მოუწევდა მისი განთავისუფლება. ეს იყო ძალიან ძიმე პრობლემა ხელისუფლებისთვის ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ორივე ფრონტზე.
სამწუხაროდ ამ შეთანხმების მიღწევა როგორც მოხდა იმ პარტიებთან, ვინც მას შეუერთდნენ ოპოზიციიდან ევროპულ საქართველოს არ შეუერთდა, ამან პროცესი საერთო ჯამში ბრძოლის ივანიშვილის რეჟიმთან წინ ვერ წაწია და ჩემი აზრით დააზიანა. მიუხედავად ამისა, ამ ვითარების ამოქაჩვა არის აბსოლუტურად შესაძლებელი ჩვენ მოქალაქეებთან ურთიერთობით, პოლიტიკური ძალების და საზოგადოებრივი ჯგუფების მოტივაციის შექმნით, კლიმატის გარდატეხით და აი იმ ვითარების შექმნით, რომელშიც ივანიშვილის რეჟიმს არალეგიტიმური მეთოდებითაც კი აღარ გამოუვა ძალაუფლების შენარჩუნება და ამის უნდა გამოვიყენოთ თვითმართლობის არჩევნები, ვადამდელი არჩევნები, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება. პოლიტპატიმა ნიკა მელიასთვის ისტორიული გამონაკლისი იქნა დაშვებული ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან და გადახდილი იქნება გირაო. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ამ საკითხმა უკვე საბოლოოდ უნდა დაღუროს ის ბევრი სპეკულაცია, რაც ჩვენ გვესმოდა. ზოგადად ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით და ყველა უნდა კონცენტრირდეს შეთანხმების რეალიზებაზე. როგორც ვამბობდი, თავიდანვე ნიკა მელია განთავისუფლდება და მოკლევადაში პატიმრობიდან და ვფიქრობ, რომ მალე უკვე ნაციონალურ მოძრაობას ვიხილავთ პარლამენტში და ვფიქრობ, რომ ამით დაიხურება ის რაღაც აღვირახსნილი კინკლაობის პროცესი, რაც იყო ამ საკითხებთან დაკავშირებით. მე როგორც ადამიანურად მიხარია, რომ კიდევ ერთი პოლიტპატიმრით ნაკლები გვეყოლება უკვე რამდენიმე საათში, მაქსიმუმ რამდენიმე დღეში საქართველოში. მართულ გუნჩი ფიქრობენ, რომ თუკი მელიას გირაოს გადახდის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა საკანონმდებლო საქმიანობას შეუერთდება, ეს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში დემოკრატიული ნაბიჯი იქნება. დემონსტრაციულად მთელი საზოგადოების წინაშე შეურაცხყოფა მიაყენა სახელმწიფოს, პირდაპირ იზახთა, რომ არ გადაიხდიდა გირაოს და ვერ დაიჭერდნენ. იძულებული იყო სახელმწიფო, რომ გადაედგა ეს ნაბიჯი, ნიკა მელია დაპატიმრებულიც იყო და ეხლა გირაოს გადახდაც უწევს. ესე იგი, ნათელია ხო, რატომ აკეთებს და რისთვის აკეთებს და ეს ყველაფერი უკვე მომაბეზრებელი არის. ხო, ჩემი რჩევა იქნება, რომ იქნებ როგორმე სულ ვაპირებ ამაზე, რომ ეს ადამიანი ახალგაზრდა კაცია, იქნებ როგორმე სხვანაირად დაფიქრდეს, იმიტომ რომ მისი რეიტინგი, ჩემი აზრით, მე არ უნდა ზრუნავდე მის რეიტინგზე, მაგრამ ასეთი ქმედებებით უფრო და უფრო ვარდება. ნიკა მელიას გათავისუფლების საკითხი შარლ მიშელის დოკუმენტის მიხედვით პოლიტიკური შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი პუნქტი იყო. ჯერ კიდევ ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ნაციონალური მოძრაობა მელიას გათავისუფლებამდე პარლამენტში შესვლას არ აპირებს. თანაგუნდელები 224 საკნის პატიმარს ელოდებიან. პრეზიდენტი მის მიერ გამოუყენებელი ვეტოს გამო ოპოზიციის მხრიდან კრიტიკის ობიექტი ხდება. ის ოპოზიციური ძალები, რომლებიც ორი დღის წინ პრეზიდენტს ადმინისტრაციულ კოდექსში შეტანილ ცვლილებებზე ვეტოს დადებას პირადად თხოვდნენ, დღეს ამბობენ, რომ პრეზიდენტი ვერ გაექცა ქართული ოცნების ეწოლას. ოპოზიციის იმ წევრებისთვის კი, რომლებმაც შარლ მიშელის შეთანხმებას ხელი ამ დრომდე არ მოაწერეს და საპარლამენტო ბოიკოტს აგრძელებენ, სალომე ზურაბიშვილის ეს გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას არანაირი იმედი და განცდა იმისი არ გვქონია, რომ პრეზიდენტი გამოიყენებდა საკუთარ ვეტოს უფლებას, იმიტომ რომ ჩვენ გვგონია, რომ პრეზიდენტი არის ნომინალური სამწუხაროდ ამ ქვეყანაში, მას არ აქვს არანაირი დამოუკიდებლობა, არანაირი სუვერენულობა და ის ვერ გაექცევა ქართულ ოცნებას. ის არის ქართული ოცნების პოლიტიკის გამტარებელი და ის ასრულებს ქართული ოცნების პოლიტიკურ დაკვეთებს. აღმოჩნდა ისე, როგორც ალბათ ბევრს ჰქონდა მოლოდინი, რომ ის ვერ გადააბიჯებდა იმ ურთიერთობას, რომელიც აქვს მართველ გუნდთან და სწორედ პოლიტიკური მიზანშეწონილობით მიიღო გადაწყვეტილება. ზოგადად ვეტოების გამოყენების წესით და პრაქტიკად მსოფლიოში ამგვარია, რომ აქ არ არის მარტო კონსტიტუციასთან შეუსაბამობაზე ლაპარაკი, აქ არის უმეტეს შემთხვევაში ცუდ და კარგ კანონზე, ანუ სწორედ პოლიტიკურ შეუსაბამობაზე. ჩვენთან კი წინა დღეს იყო კონსულტაციები, რაზეც მან გაიზიარა პირდაპირ გეტყვით ჩვენი არგუმენტები. პირდაპირ გეტყვით, ახლა ილუზია, რომ 100%-ით ეს ასე მოხდებოდა, არ ხონდა. თუმცა რადგანაც 3 წლის თავზე მან პირველად ასეთი ინიციატივა გამოიჩინა, გარკვეული კონსულტაციები გამართა, გარკვეულ იმედს ბადებ. თუმცა ეს არ შედგა და არ შედგა, იმიტომ რომ ის კვლავ არის ქართული ოცნების ნება. რა თქმა უნდა, არსებობდა მოლოდინი, რომ ის გააკეთებდა პოლიტიკურ განაცხადს და ვეტოს დაადებდა ამ კანონპროექტს. სამწუხაროა, რომ მან ეს შესაძლებლობა, რომ საკუთარი პოზიცია, პოლიტიკური პოზიცია გაეჟღერებინა საქართველოს თანამედროვე რეალობაში და ეთქვა, რომ საქართველოში უნდა დამთავრდეს საქართველოს მოქალაქეების გასამართლება საბჭოური სტანდარტებით. ეს უნდა ეთქვა მას ვეტოს სახით.
სამწუხაროა რომ მანეს შეძლება არ გამოიყენა. ოპოზიციის ამ ბრალდებებს მართველი ძალა პროვოკაციულს უწოდებს. ამბობენ რომ ვეტოს არ გამოყენებით პრეზიდენტმა სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო. მართველი გუნდი გუში მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა პრეზიდენტი ვეტოს გამოუყენებლობაში დაერწმუნებინა. ორბელიანის სასახლეში ერთიმეორეს მიყოლებით სახელისუფლებო გუნდის წევრები მიდიოდნენ, მათ შორის ქვეყნის პრემიერი, შინაგან საქმეთა მინისტრი და საგარეო საქმეთა მინისტრიც. სალომე ზურაბიშვილთან საკუთარი არგუმენტების სათქმელად მივიდნენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც, რომელთა მტკიცებით ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში შეტანილი ცვლილებები საერთაშორისო სტანდარტებთან სრულ შესაბამისობაშია. მინდა ოპოზიციას უთხრა, რომ დრო არის შეეგუონ იმას, რომ საქართველოში არის დემოკრატია და როგორმე თავი დააღწიონ მათი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდს, როდესაც ყველა სინქრონში ექვემდებარებოდა და აღასრულებდა იმას, რასაც ინებებდა მათი ბელადი მიხეილ სააკაშვილი. ამიტომ მათთვის მე მესმის, რომ წარმოუდგენელი არის, როგორ შეიძლება იყოს თუნდაც ამ შემთხვევაში პრეზიდენტი ასე ვთქვათ დემოკრატიის პრინციპების დამცველი და ობიექტური ასე ვთქვათ მსაჯული, ეს მათთვის არის ყოლა წარმოუდგენელი. რაც შეიძლება იმას, რომ აცხადებენ თითქოს, რომ ჩვენ როგორც ქართული უცნობის წარმომადგენლები, ხელისუფლების წარმომადგენლები შეხვდნენ პრეზიდენტს და ამანი ჰქონია თითქოს და რაიმე გავლენა მის გადაწყვეტილებაზე, აქვე მინდა სასახად დავაფიქსირო ის, რომ თვითონაც ხო შეხვდნენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები პრეზიდენტს და ამიტომ შეხვედრა თავისთავად ნიშნავს იმას, რომ რაიმე სახის ზეწოლა შეიძლება ჰქონდეს ადგილი. ხანგრძლივი ფიქრის, ოპოზიციის და საერთაშორისო კრიტიკის მიუხედავად პრეზიდენტმა ადმინისტრაციულ კოდექსში შეტანილ ცვლილებებს გუშინ ვეტო არ დაადო. სალომე ზურაბიშვილმა განმარტა, რომ ამ ეტაპზე ვეტოს გამოყენების საკმარისი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს. ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში ცვლილებები მართულმა გუნდმა 29 აპრილს დაამტკიცა. ცვლილებებით წვრილმან ხულიგნობაზე ჯარიმა სამჯერ იზრდება. იზრდება საპატიმრო ვადები, ამიერიდან პოლიციას მოქალაქის წინასწარი დაკავება 12 საათის ნაცვლად 24 საათი შეიძლება. ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი დარწმუნებულია, რომ გამკაცრებული ნორმების მიზანი აქტივისტების დაშინება. საქართველოში კორონავირუსით კიდევ 18 ადამიანი გარდაიცვალა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე სულ გარდაცვლილია 4263 პაციენტი. ბოლო 24 საათში საეჭვო სიმპტომების გამო ტესტირება 27000-ზე მეტ ადამიანს ჩაუტარდა, საიდანაც დადებითი 1564 აღმოჩნდა. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 320820 აღწევს. დადებითობის დღიური მაჩვენებელი უკვე 2.84%. ყველაზე მეტი ორი შემთხვევა ისევ დედაქალაქში ფიქსირდება. მეორე ადგილზე იმერეთი, მესამეზე კი სამეგრელო ზემო სვანეთია. რაც შეეხება გამოჯამრთელებულთა სტატისტიკას, გასულ 24 საათში ინფექცია კიდევ 693-მა პირმა დაამარცხა. საქართველო ჩინური წარმოების ვაქცინა სინოფარმის კიდევ 100000 დოზას მიიღებს. ვაქცინა წითელი ჯვრისგან ქვეყანას უსასყიდლოდ უახლოეს პერიოდში გადმოეცემა. ვაქცინამ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება გუშინ მიიღო. ტრადიციულ მეთოდებზე დამზადებული სინოფარმი ჩვენს ქვეყანაში ყველაზე პოპულარული აღმოჩნდა, რის გამოც მთავრობა დამატებითი დოზების შესყიდვას გეგმავს. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში სულ 58533 ადამიანი აცრილი, სრულად ვაქცინირებული 9512 პირია. საქართველოს წითელი ჯვარი, ასევე წითელი ჯვრის საერთაშორისო ფედერაცია აქტიურად გვეხმარება პანდემიის მართვის პროცესში. ეპიდემიის დაწყების პირველი დღეებიდან დღევანდელი შეხვედრა შეხებოდა სამომავლო თანამშრომლობის ძირითად სფეროებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვაქცინის მოზიდვის პროცესში წითელი ჯვრის დახმარებას იგეგმება კონკრეტულად სინოფარმის ვაქცინის დონაცია წითელი ჯვრის საერთაშორისო ფედერაციის და ასევე ჩინეთის წითელი ჯვრის საშუალებით, რაც იქნება დიდი დახმარება ჩვენი ვაქცინაციის პროგრამისთვის და უახლოეს პერიოდში გახდება დეტალები ცნობილი იმასთან დაკავშირებით, თუ როდის იქნება ხალ მისაცნობი ის 100000 დოზა, რასაც წითელი ჯვარი შემოგთავაზებს. პირველ რიგში ჩვენ გავაცანით ის მიმართულებები და საქმიანობები, რასაც საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება ახორციელებს პანდემიის დაწყებიდან პირველივე დღიდან. ასევე იყო საუბარი იმაზე, რომ საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება შემოიტანს ვაქცინას, ეს არის სინოფარმი. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობ
შემოდ ჩინეთის წითელ ჯვართან და მათი დახმარებით ისინი გადმოსცემენ საქართველოს წითელ ჯვარს ვაქცინას ჩვენ კი შემდგომ უკვე სამინისტროს გადავცემ. Vaccination is a massive deal. ვაქცინაცია პანდემიის დასრულების გზაა. წითელი ჯვრის საქართველოს ოფისი ჩინეთის ოფისისგან მიიღებს სინოფარმის 100,000 დოზა ვაქცინას და გადასცემს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს. ეს იქნება საქართველოსადმი ჩვენი კიდევ ერთი მხარდაჭერა. Discussing a possible support. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ჩინური წარმოების კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას სინოფარმს გადაუდებელი მოხმარებისთვის ავტორიზაცია გუშინ მიანიჭა. რაც შეეხება ასევე ჩინური წარმოების სინოვაქს, მასთან დაკავშირებით ორგანიზაციამ მწარმოებლისგან დამატებითი ინფორმაცია მოითხოვა. WHO gave emergency use listing to Sinopharm Beijing's COVID-19 vaccine. ჯანმომ გადაუდებელი მოხმარებისთვის ჩამონათვალში შეიყვანა პეკინის ვაქცინა, რითაც იგი გახდა მეექვსე ვაქცინა, რომელმაც მიიღო ჯანმოს დადასტურება უსაფრთხოების, ეფექტურობისა და ხარისხისთვის. ეს აფართოებს ვაქცინების ჩამონათვალს, რომელთა შეძენა კოვაქს შეუძლია და ქვეყნებს სანდოობას აძლევს დააჩქარონ საკუთარი მარეგულირებელი ორგანოების მიერ დამტკიცება და მოახდინონ ვაქცინის იმპორტი და ადმინისტრირება. ისევ უმძიმესია მდგომარეობა ინდოეთში, სადაც გასულ დღეღამეში COVID-19-ით რეკორდული რაოდენობის 4187 ადამიანი დაიღუპა. ინდოეთის თამილ ნადუს შტატმა ორშაბათიდან ლოკდაუნი გამოაცხადა. კარნატაკას შტატში კი გადაადგილებაზე დაწესებული შეზღუდვები 24 მაისამდე გახანგრძლივდა. ახალი ტალღა სწრაფად ვრცელდება სამხრეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის სხვადასხვა ქვეყანაშიც. ახალი შემთხვევების რაოდენობა იზრდება ინდოეთის მიმდებარე ქვეყნებში. ნეპალიდან შრი-ლანკამდე ჩრდილოეთით და მალდივის კუნძულებზე სამხრეთით. დაინფიცირების მაჩვენებელი მაღალია ტაილანდში, კამბოჯასა და ინდონეზიაშიც. კორონავირუსის დიაგნოზით გარდაცვლილი 19 წლის თეკლა თორდიას საქმეზე მნიშვნელოვანი დარღვევები გამოვლინდა. ინფორმაცია სამის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა ცენტრი ავრცელებს. ორგანიზაციის განცხადებაში ვკითხულობთ, რომ თეკლა თორდიას საქმეზე გამოვლენილია 10 სახის დარღვევა, ნაკლოვანება და 2 ექიმის პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი. ადამიანის უფლებათა ცენტრმა თორდიას საქმეზე რეაგირების მიზნით თბილისის პროკურატურას და ჯანდაცვის რეგულირების სააგენტოს მიმართა. ორგანიზაციაში ამბობენ, რომ რეგულირების სააგენტოს უკვე დაწყებული ჰქონდა მოკვლევა, თუმცა გარდაცვლილის მშობლებს დარღვევების შესახებ ინფორმაცია საქმეში ადამიანის უფლებათა ცენტრის ჩართვამდე არ მიუღიათ. ჯანდაცვის რეგულირების სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციით ირკვევა, რომ თეკლა თორდიას საქმეზე გამოვლენილია 10 სახის დარღვევა, ნაკლოვანება. ინფექციონისტის დასკვნით დაავადების პირველივე კვირაში, ვირუსის რეპლიკაციის ფაზაში, ინფექციური პროცესის მძიმე მიმდინარეობის პროგნოზი შესაძლებელი იყო ობიექტური კლინიკურ ლაბორატორიული მონაცემების შეფასებით. ასევე მნიშვნელოვანი იყო მყისიერად შეფასებულიყო პირველი ტიპის შაქრიანი დიაბეტის საკითხიც. დასკვნაში ასევე ნათქვამია, რომ ყველა პარამეტრის და მონაცემის დროული კრიტიკული სრულყოფილი შეფასების და დაჩქარებული ჰოსპიტალიზაციის პრობლემა განპირობებული იყო მძიმე ეპიდ სიტუაციით და ორგანიზაციული სირთულებით. სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციით ასევე ირკვევა, რომ დარღვეულია ჯანდაცვის მინისტრის მიერ დამტკიცებული ბრძანებების მოთხოვნები. გაუპატიურების შემდეგ თბილისში 26 წლის ყაზახმა გოგომ თავი მოიკლა. ასე ლაიპაევა ბოლოს კავშირზე მეგობართან 5 მაისს გავიდა. მან აუდიო შეტყობინება გააგზავნა, სადაც უცნობი კაცის მუქარა ისმოდა. ყაზახეთის მედიის ცნობით 26 წლის გოგო საქართველოში სამუშაოდ აპრილში ჩამოვიდა. ირკვევა, რომ გოგოს მიმართ განხორციელდა ფსიქოლოგიური და სექსუალური ძალადობა. გოგონამ კი მძიმე ფსიქოლოგიურ ტრავმას ვერ გაუძლო და მერვე სართულიდან გადახტა. პირი, რომელმაც ყაზახი გოგო სიცოცხლის მოსპობის მუქარით გააუპატიურა, დაკავებულია, მას პატიმრობა შეეფარდა. მძიმე დანაშაულში ბრალდებულს 8-დან 10 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ინციდენტის საოკუპაციო ხაზთან, როგორც სოფელ დიცის ადგილობრივები რადიო თავისუფლებას უყვებიან, ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ხობეს ჟიგულის მარკის ავტომანქანა დაეჯახა და ოკუპირებული ტერიტორიიდან სოფელ დიცში შევარდა. ავტომანქანამ საოკუპაციო ხობის კარი მოკლიჭა და მძღოლი საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებული სოფლის ცენტრში აღმოჩნდა. პარალელურად კი საოკუპაციო ძალებში განგაში გამოცხადდა. ირკვევა, რომ საოკუპაციო ძალებმა ოკუპირებული სოფლის ფრისის მცხოვრები დააკავეს და ის ხინვალის მიმართულებით გადაიყვანეს. ინციდენტზე განცხადება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არ გაუცელებია.
რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული ზაზა გახელაძის ოჯახი პრემიერ-მინისტრს შეხვდა. შეხვედრაზე ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ხელისუფლება მის ხელთ არსებულ ყველა ბერკეტს იყენებს, რომ ზაზა გახელაძე დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს. მისივე თქმით, საკითხი დაყენებულია მაღალ პოლიტიკურ დონეზე და აქტიურად განიხილება საერთაშორისო პარტნიორებთან. პრემიერთან შეხვედრა გახელაძის ოჯახის მოთხოვნა იყო. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აქციებს აანონსებდნენ. რუსეთის საოკუპაციო ძალებმა ზაზა გახელაძე გასული წლის 11 ივლისს დააკავეს, ხოლო მიმდინარე წლის 5 თებერვალს მას 12 წლითა და 6 თვით თავისუფლების უკანონოდ აღკვეთა მიესაჯა. პანდემიის პირობებში იპოთეკით დაზარალებულთა რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა. მევახშეები კი ეგრეთ წოდებული შავი ხვრელებით სარგებლობენ და ითვისებენ მოქალაქეების ქონებას. ეს განცხადება დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ იპოთეკით მშენებლობებითა და მევახშეებისგან დაზარალებულთა გაერთიანებამ გააკეთა. მათი ინფორმაციით, მიმდინარე წლის აპრილში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იპოთეკური სესხების მოცულობა 7-ჯერ გაიზარდა. მათივე ცნობით, პანდემიის პირობებში გაორმაგდა იმ პირთა რაოდენობაც, რომლებმაც ბინები მევახშეების უკანონო ქმედებების გამო დაკარგეს. პრობლემის აღმოსაფრულად ორგანიზაციის თავმჯდომარე ახალი რეგულაციების მიღების აუცილებლობაზე საუბრობს. მანამდე კი მევახშეებისგან დაზარალებულ მოქალაქეებს უფასო იურიდიულ დახმარებას თავაზობს. გვინდა მიმართოთ ფიზიკურ პირებს, რომ მოგმართონ, ჩვენ მათ თავაზობთ სრულად უფასოდ იურიდიულ მომსახურებას და სამართლებრივ მხარდაჭერას. ასევე გვინდა ვთხოვოთ სამართალდამცავ უწყებებს, საგამოძიებო უწყებებს, რომ მსგავს საკითხებში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ რა მხრივ მოხდება ამ საკითხების გამოძიება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამის ამართებენ ხოლმე სასამართლოში, პოლიციას გულისხმობ და პოლიცია სასამართლო ამის ამართებს მოსახლეობას პირიქით პოლიციაში და ამ სიარულში ადამიანები უძრავ ქონებას კარგავენ. დედამიწაზე უკონტროლოდ მოძრავი ჩინური რაკეტის ჩამოვარდნას ელოდებიან. 30 მეტრის სიგრძის 22 ტონიანი რაკეტა 9 მაის თბილისის დროით დილის 8 საათსა და 19 წუთზე ჩამოვარდება. ინფორმაცია აეროსფეროს კორპორაციის ოფიციალურ ტვიტერზე გამოქვეყნდა. რაკეტის ჩამოვარდნის დროის სიზუსტე პლუს მინუს 8 საათია. იტალიური მედიის ინფორმაციით, რაკეტის ნამსხვრევები შესაძლოა სწორედ იტალიაში ჩამოვარდეს. ჩინეთის საგარეო უწყება კი ჩამოვარდნის სავარაუდო ადგილად წყნარი ოკეანის ნეიტრალურ წყლებს ასახელებს და აცხადებს, რომ რაკეტის ჩამოვარდნა დიდი ალბათობით რაიმე ზიანს არ გამოიწვევს, თუმცა რაკეტა კოსმოსში 29000 კმ/სთ სიჩქარით უკონტროლოდ გადაადგილდება. მიუხედავად იმისა, რომ ნამსხვრევების უმეტესობა ატმოსფეროში იწვის, რაკეტის ზომა შეშფოთებას იმის გამო იწვევს, რომ დიდ ნაწილებს თუ ისინი დასახლებულ ადგილებში ჩამოვარდება, დიდი ზიანის გამოწვევა შეუძლიათ. ამ ფაქტის გამო ამერიკის შეერთებული შტატები ჩინეთს უპასუხისმგებლობაში ადანაშაულებს.